Ყაზბეგის რაიონი გარესამყაროს მოწყდა ერთადერთი გზა, რომელიც ხეობას დანარჩენ საქართველოსთან აკავშირებს ჩაიკეტა. ჩრუს უხელტეხილზე ზვავები ჩამოწვა. Თოვლის საფარი 1 მეტრს აღწევს. Მობილიზებულია სპეციალური ტექნიკა, თუმცა უამინდობის გამო გზის გაწმენდა ვერ ხერხდება. Ქრონიკის გადამღები ჯგუფი სტიქიის ზონიდან რამდენიმე წუთის წინ დაბრუნდა. Ეს არის პირველი კადრები შემთხვევის ადგილიდან. Ვრცელ რეპორტაჟს მაყურებელი ყაზბეგიდან საღამოს 8 საათზე ნახავს. Შრეობა გამოცხადებული 70 სანტიმეტრს აცდა სველი თოვლი. Ინტენსიურად ითოვა დილის 3 საათიდან მერე, 2 საათზე არ იყო მაქხერა და 2 მაშინკა იყო ამდილდაზე გაპარული, ასე ვთქვათ. გაიყვანეს ახლა ის 2 და მუშაობენ და სადღაც 1-2 საათში მე მგონი მოთავდება ყველაფერი. 1 მილიონი ზარალი, ათობით დატბორილი სოფელი და ასობით დაზარალებული ადამიანი კახეთის სტიქიას ისევ ებრძვის. ახმეტი სოფლები ელექტროენერგიის გარეშე დარჩა, ყვარელსა და ლაგოდეხში ჩაინგრა ხიდები, გზები მდინარეებმა წაიღო. რეგიონში მაშველები გამოიძახეს, რამდენიმე ოჯახი იზოლაციაშიც მოექცა. გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები უკვე სტიქიური უბედურების ზონაში მუშაობენ. ლევან ტაბიძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში კახეთიდან, ის დილიდან შემთხვევის ადგილზე მუშაობს და მთავარ დეტალებს არკვევს. ლევან, თუ მოხერხდა დაკარგული 5 მეთევზის პოვნა? ეახნო და რა, 5 მეთევზის პოვნა უკვე მოხერხდა. 5 მათგანი სამშვიდობოს არის გადმოყვანილი, ისინი რამოდენიმე წუთის წინ ჭიაურის ჭალიდან გადმოიყვანეს. ეხლა რაც შეეხება ამ წუთში მდგომარეობას, ჩვენ ეხლა ვიმყოფებით სოფელ უზუმთალაში, რომელიც 2-დღიანი გადაუღებელი წვიმების შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა. სტიქიის შედეგად დაზიანებულია ინფრასტრუქტურა, განადგურებულია გზები და ხიდები, ასევე დატბორილია სოფლის თითქმის ყველა სახლი, რამოდენიმე სახლი კი ცხოვრებლად უარგისია, განადგურებულია სხულფეხა პირუტყვი და ასევე ფრინველი. მოსახლეობა გადაადგილებას ვერ ახერხებს, ასევე განადგურებულია სტიქიის შედეგად სახნავსათესი მიწები. მოსახლეობა ამბობს, რომ მსგავსი მასშტაბის სტიქია აქ არ ახსოვთ. მოედა თალი დაანგრა და სკოლაფერი ეო ხუთმეშო ფქლიღო წაიღე წყალმა. აი მაგას კიდე ორი ბავში აქვს, პატარა ბავში არის, რა გაკეთე, არა ფერი არ აკეთე, არც ქმარი არ არის მაგის. არც თამჯდომ არ მოედა, აქა თვითონ შენ თვითონ გააკეთე, რა გააკეთე ქალი. გემოვარდა წყალი რა ბავში. და დაანგრია სახლში იყვნენ, ორი პატარა ბავში იყო, ქალი იყო. წლივით გავიყვანეთ რა ახედან. ეხლა საწყალს ამდენ რაღაცეები კიდე წავიდა, წყალმა წაიღო. საძავა სადი ცხოვრეთ ახლა? რა ვიცი როგორ იქნება მათი ბედი. რაც იყო ყველაფერი წაიღო რა. ცოტა ლოგინ მოგინ ძლივით გავიყვანეთ აქეთ. ზეგან ტრაქტორით წაიღოს. ახლა კიდე წყალი რო შემოვარდება. 1-15 სახლი დაანგრიებს ასა. შემთხვევის ადგილას დილიდან იმყოფება კახეთის გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი. ჩვენ ახლა მასთან კითხვით გადავალთ. ბატონო გიორგი, პირველი შეფასებით რამდენია ზარალი და როდისთვის იგეგმება აღდგენითი სამუშაოები? დღევანდელი გადმოსახედიდან, სანამ სტიქია არ აღმოიფხრება და სანამ მდინარეები არ დაუბრუნდება თავის კალაპოტს, შეჯერობით ზარალზე ლაპარაკი ზედმეტია. როგორც კი გამოიდარებს, რა თქმა უნდა დავიწყებ ჩვენ აღდგენით სამუშაოებს, თუმცა რაც ახლა შესაძლებელია, ტექნიკა ყველა რაიონში მობილიზებულია და რაც ჩვენ ძალებს არ აღემატება, პარალელურად მუშაობა მიმდინარეობს. ბატონო გიორგი, რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც უსახკაროდ დარჩნენ, რა ზომები გატარდება მათ დასახმარებლად? კონკრეტულად ამ სოფელში ერთადერთი სახლი დაინგრა მთლიანად, მაგრამ ეს ოჯახი უკვე განთავსებულია სხვა სახლში და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ხალხი არ დარჩეს უსახკაროდ. როგორც თქვენ მოისმინეთ, აღდგენითი სამუშაოები რამოდენიმე ხანში დაიწყება, უკვე რამოდენიმე საათია უკვე კახეთში აღარ წვიმს, მდინარის დონე საგრძნობლად იკლო, თუმცა სამუშაოების დაწყება ჯერ კიდევ ადრეა. ეს ხოლევან ტაბიძე, რომელიც პირდაპირ ეთერში კახეთიდან საუბრობდა ვრცლად თემის დეტალები დღეს საღამოს 8 საათზე. სინოპტიკოსების პროგნოზი არადამაიმედებელია. საქართველოს მთელი ტერიტორიაზე წვიმა დღესაც გაგრძელდება, მთაში კი თოვლია მოსალოდნელი. მეტეოროლოგები ძლიერ წვიმას დასავლეთ საქართველოში ელიან, სადაც ტემპერატურა მკვეთრად დაეცა. მთაში თოვა გრძელდება, განსაკუთრებული დიდთოვლობაა მოსალოდნელი სტეფანწმინდის რაიონში, სადაც თოვლის საფარმა უკვე 1 მეტრს გადააჭარბა. Ну
თოვლი აღინიშნება აღმოსავლეთ საქართველოს მაღალმთიან რაიონში, განსაკუთრებით გუდაუში, სადაც თოვლის საფარმა მიაღწია 40 სანტიმეტრს, ჯვირის გადასასვლელზე 80 სანტიმეტრია. ჯერჯერობით დასავლეთ საქართველოს მაღალმთიან რაიონებში თოვლი დაწყებული არ არის, მაგრამ როგორც სინოპტიკური პროცესი განაპირობებს, ალბეთ ამ საღამოდან იქაც მაღალმთიან რაიონში თოვლი დაიწყება. შემდეგ დღეებში ველოდებით 4-ში შედარებით ინტენსივობის შემცირებას და ზოგან წვიმა და თოვლის შეწყვეტა. Titolobisa de Tsaldizobis Gamma Magistralebis Ertinat Eloka Chaiket and Mimosloches Gudulia Shavalia Bano Malos, Snorri Lagode is the Gurjanic Abalis Magistralebs, Zakola Sakisab to transport his Monsrauba Akzalulia, Tos Gudoric of his Monak was his Gamma Sakatos, Sam Hadro Xa Chai Herga, Saltomo Bloxebis Department Chamber, Dinare Shits, Lisdonis, Datsavisana, Sariabilitatio Samu Shavida Itreba. The problem of going to Ahmed Astansa that's ill to add the Ramas Charits Katrinza. Ეს ნაწილი ჩვენ ახალ ალტერნატიულ გზა ავაშენეთ და გამოდინა ქედან იქ ტრანსპორტის მოძრაობის საშუალება მძღოლებს მივეცით. მოკლედ ვებძვით ამ შემთხვევაში სტიქიას, რამდენიმე საათს წინ კობი გუდაურის მონაკვეთი ჩაიკეტა, იცით თქვენ ეს მეტეოროლოგებმა ზო საშუალების გამო მოგწეს ეს მესიჯი, მინაკითხათ რომ აქაც ტექნიკა მობილიზებულია და ვარაუდობთ რომ დღის მეორე ნახევარში შევალთ ამ ტექნიკი და თქვათ გზის გაწმენდით სამუშაოებს დავიწყოთ.